ჯანმრთელობის დაცვის მინისტრი ზურაბჭია ბერაშვილი ბორიჩი იმყოფებოდა მან გადაუდებელი დახმარების ხარაგაულის ფილიალს სასწრაფო დახმარების მანქანა პირადად გადასცა. ახალი ავტომობილი ყველა ტექნიკური მოწყობილობითაა აღჭურვილი. სამედიცინო დახმარების ხარაგაულის ფილიალს რეგიონის დაწვრთულ ტრასაზე ხშირი ავარიების გამო კიდევ ერთი ბრიგადა დაემატა, რომელიც მიმდებარე სოფლებს არ მოემსახურება. 12-კაციანმა პერსონალმა სწავლება თბილისში გაიარა. მინისტრი ბორიჩის ბრიგადის თანამშრომლებს გაესაუბრა და მათ კვალიფიკაციის ამაღლების აუცილებლობა ლობაზე და ანაზღაურების მატების თაობაზე ესაუბრა. ხარაგაული, თიანი და ისეთი რაიონია, სადაც ზოგიერთ სოფელი საკმაოდ ძნელადმისადგომია და ბუნებრივია ყველა ასეთი შენაძენი ამ რაიონის მაცხოვრებლისათვის ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ ბუნებრივია გავაგრძელებთ იმ პროცესს, რომ საქართველოში სამედიცინო დახმარების პუნქტებით პოლიკლინიკებით, საავადმყოფოებით სულ უფრო და უფრო ახალი თანამედროვე ტექნიკით, აპარატურით, კვალიფიციური მედპერსონალით იყოს აღჭურვილი. ეს ბრიგადა ძირითადად მომსახურება ტრასას და მიმდებარე სოფლებს, სადაც ავარიები საკმაოდ ხშირია და გადაუდებელ დახმარებას გაუწევს მოსახლეობას.